ძალზე ცოტაა იმ სახელმწიფოთა რიცხვი, რომელთაც დიდი ომებისა და მძაფრი ბატალიების გარეშე შეძლეს ძლიერი სახელმწიფოს ჩამოყალიბება. გიორგი ბრწყინვალემ მართლაც და ბრწყინვალედ წარმართული პოლიტიკისა და დიპლომატიის წყალობით გაუთავებელი ომებითა და მტრის თარეშის შედეგად სისხლისგან დაცლილ საქართველოს თითქმის უომრად დაუბრუნა წარსული დიდება. ის როგორ ჩანს 1293-94 წელსში უნდა იყოს დაბადებული, თუმცა არაფერს არ გვეუბნება ჯამთაღწერილი. ერთადერთი ცნობა ის არის, რომ როდესაც დიმიტრი თავდადებული მამამისის სიკვდილით დასაჯეს, ის იყო მცირე ყრმა. 1299 წელს როგორც ცნობილია დასაჯეს სიკვდილით დიმიტრი მეორე და მცირე ყრმა ნიშნავს სადღაც 6 წლამდე. ამიტომ ის მხოლოდ ისიც სადღაც 92-93 აი ამ წლებში უნდა იყოს დაბადებული. ახლა კიდე უნდა ითქვას მის შესახებ, რომ ვინ იყო мама, უკვე ვთქვით, ვინ არის მისი დედა. დედა არის ცნობილი ბექა ჯაყელის ასული, ნათელა ჯაყელი. აქამდე სრულიად უცნობი იყო მისი მეუღლე. იმიტომ რომ არაფერი არ არის ცნობილი არც ერთ წყაროში, მაგრამ აი ჩვენი წაკითხვის შედეგად შეიძლება ესეც აღვადგინოთ და ეს მისი მეუღლის სახელიც მინდა მეკითხოთ, რომ ჯვრის მონასტრის აღაპებს, ანუ სულთა მოსახსენებლებს შემოუნახავთ ერთი აღაპი, რომელიც ბოლომდე დღემდე გაშიფრული არ იყო იქ დაზიანებული ტექსტის გამო და მე ფიქრობ, რომ იმ ტექსტის აღდგენის შედეგად მეუღლე იხსენიება, ოღონდ სახელი არ ჩანს, გიორგი ბრწყინვალის და როგორც ჩანს სალომე უნდა იყოს ეს. სამხედრო საქმის განვითარება სახელმწიფოს ძლიერების ერთ-ერთი ძირითადი კომპონენტია და არა თვითმიზანი. მსოფლიო ისტორიას არაერთი ძლევამოსილი დამპყრობლის სახელი შემოუნახავს, რომელთაც დიდებულად გაწვრთნილი და აღჭურვილი ათასეულები ამორჩილებოდნენ. მაგრამ მათ ხშირად ნგრევისა და კულტურული ქვეყნების განადგურების მეტი არაფერი მოუტანიათ. საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ მეფეს, დავით აღმაშენებლის და თამარის შემდეგ ალბათ გიორგი ბრწყინვალეს ძალიან ძიმე დროს მოუწია გამეფება. თუმცა ისიც უნდა ითქვას, რომ ადვილი დრო საქართველოში ძალიან ცოტა იყო. საქართველო დაემორჩილა მეცამეტე საუკუნის 50-იანი წლებიდან ახალშექმნილ იმპერიას, მონღოლთა იმპერიას, რომელსაც საილხანო ან ჰულაგუიანთა იმპერია ეწოდა. ჰულაგუიანთა, იმიტომ რომ დამაარსებელი იყო ჩინგიზის შვილიშვილი ჰულაგუ ყაენი. აი, როდესაც გიორგი გამეფდა, რეალურად როდესაც გამეფდა, იმიტომ რომ მანამდე ის რამდენჯერმე ფაქტურად ფორმალურად დასვეს ტახტზე მონღოლებმა, საქართველო კვლავ მონღოლთა უღლის კლანჭებში იყო. ეს იყო თუნდაც იმიტომ ძიმე, რომ ისინი შეგნებულად ანგრევდნენ ქართულ სახელმწიფოს, შეიძლება ისეთი საშინელი მეთოდებით არა, როგორც თქვა თემურლენგი თავისი რვა შემოსევის დროს, მაგრამ ესენი ნელა მოქმედებდნენ და შეგნებულად აცლიდნენ საფუძველს ქართულ სახელმწიფოს. აი, რაში მდგომარეობდა ეს? თუნდაც იმაში, რომ ერთმანეთს უპირისპირებდნენ უფლისწულებს, ერთმანეთს უპირისპირებდნენ სხვა ხალხებს, ვინც საქართველოში ცხოვრობდა, მათ შორის ახლად ჩამოსულ ოსთა კოლონიებს. კოლონიებს იმ გაგებით, რომ დიდ დასახლებებს, რომლებიც გაჩნდნენ საქართველოში მეცამეტე საუკუნის მეორე ნახევრიდან. ჩრდილო კავკასიიდან ითხოვეს შემოსახლება და სიამოვნებით დათანხმდა ქართული მეფეც და მონღოლები მით უფრო. მაგრამ როდესაც აირია სიტუაცია და მონღოლთავე ხელშეწყობით ფაქტიურად უმართავი გახდა ქართლი და საქართველო საერთოდ მეცამეტე საუკუნის მეორე ნახევრიდან, აი მაშინ მათ ძალიან ცუდად ისარგებლეს ამ ანარქიით და იმდენად გათამამდნენ, რომ ქალაქი გორი, რომელიც ცენტრი იყო ქართლის, ხელში ჩაიგდეს და სანამ გიორგი ბრწყინვალე არ დავაშკაცდა და რეალურად არ დაიწყო მართლობა, ახლოს არავის აკარებდნენ გორში. აი ესეც მონღოლთა წყალობით მოხდა, მაგრამ როდესაც მისჭირდა ოსთა, ჩადგნენ შუა მონღოლნი და შუელა ქნეს და ქართველნი გააჩერეს, ასე პირდაპირ გვეუბნება ჯამთა აღწერელი. ამ დროს საქართველოს სამნაწილად იყო დაშლილი. აღმოსავლეთში მეფობდა დემეტრე თავდადებულის პირმშო დავით მერვე. დასავლეთ საქართველოში დავით ნარინის შთამომავლები ბატონობდნენ, ხოლო მესხეთი ჯაყელთა ხელმწიფების ქვეშ იმყოფებოდა. მთლიანობაში სრულიად საქართველო მონღოლ ილხანთა ვასალური სახელმწიფო იყო. მოხდა ისე, რომ მეცამეტე საუკუნის ბოლოს გიორგის ძმები ერთდროულად დასვეს ტახტზე მონღოლებმა, იმიტომ რომ მისი უფროსი ძმა დემეტრე მეორის უფროსი ვაჟი
სხვა მეუღლისაგან დემეტრეს ცნობილია, რომ სამი მეუღლე ყავდა და უფროსი ვაჟი დავითი, დავით მერვე წოდებული, აუჯანყდა მონღოლებს. არ წავიდა მათ გამოძახებაზე, ეშინოდა მამამისის ხვედრი არ გაეზიარებინა, რომელიც როდესაც მორჩილად გამოცხადდა კიდევაც და საჭესდა. გამაგრდა მთიულეთში, ხადას ხეობაში და ამით ისარგებლეს მონღოლებმა და შემდეგი ძმა დასვეს ტახტზე, ვახტანგი, ვახტანგ მესამე წოდებული. მაგრამ ვახტანგიც აღმოჩნდა, რომ რეალურად ისიც ვერ ფლობდა სიტუაციას და მასაც ფაქტიურად შეზღუდული უფლებები ჰქონდა ძალიან და იმისთვის, რომ მართლაც ერთიანი მონარქია არ ყოფილიყო, ერთიანი მართველობის ქვეშ საქართველო არ აღმოჩენილიყო, კიდევ უფრო დიდ წავიდნენ დარღვევაზე, ასე ვთქვათ, მონარქიული წესის და სამი ერთდროულად გამოვიდა ამ დროს მეფე. ანუ გიორგიც დასვეს ტახტზე. ქვემო ქართლში გადავიდა, როგორც ჩანს, მასაც დაპირისპირება მოუვიდა მონღოლებთან, ვახტანგ მესამე, მისი შემდეგი, ესე იგი ძმა, გიორგი მერვე მთიულეთშია გამაგრებული, დასავლეთ საქართველოში დავით ნარინია და შემდეგ მისი გარდაცვალების შემდეგ მისი ორი მემკვიდრე მიქელი და კონსტანტინე ეცილებიან ერთმანეთს ქუთაისის ტახტს და წარმოიდგინეთ რა სიტუაცია საქართველოში. სამნაწილად დაშლილი საქართველო მოწყვეტილი იყო ერთიან სამართლებრივ სივრცეს, რაც ქვეყნის უსაფრთხოებისა თუ მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობისთვის დამატებით პრობლემებს ქმნიდა. გიორგი გამეფდა 1318 წელს, ვახუშტის ცნობების ამ შემთხვევაში უფრო მეტად უნდა ვენდოთ ვახუშტი ბატონიშვილისას, იმიტომ რომ ფაქტიურად ჟამთა აღწერილიც იგივეს გვეუბნება, მხოლოდ თარიღები არ აქვს დასახელებული. გიორგი წავიდა ჩობან ნოინთან, რომელიც ახალი გამგებელად დაინიშნა, ახალი მთავარი, ესე იგი პირველი პირი, პირველი ვეზირია სახელმწიფოში მას შემდეგ, რაც ოლჯაი თუყაენი გარდაიცვალა და მისი მცირეწლოვანი ვაჟი აბუსაიდი ავიდა ტახტზე. 1317 წელს მოხდა ეს საზეიმოდ კურთხევა აბუსაიდის და ჩობანი მართავს ფაქტიურად სახელმწიფოს, საილხანოს. აი მასთან რო წავიდა გიორგი, მაშინ მოსცა ყოველი სამეფო და ყოველი მთავარნი საქართველოსანი და იწყო მთიებმან აღმოჭვირება. ეს ნიშნავდა, რომ ესე იგი შენ უკვე აღიარებული ხარ მთლიანად საქართველოს მეფე და მთავრები, რომლებიც ეხლა აქამდე მიშვებული ყავდა, შეგიძლია ისინიც დაიმორჩილო. აი ამიტომ არის ხაზგასმული და სამწუხაროდ ამ ფრაზაზე წყდება საერთოდ ქართლის ცხოვრება. რაღაც მოხდა მერე და დაიკარგა დანარჩენი ნაწილი. როგორც კი ის ტახტზე ავიდა, იზრუნა იმისათვის, რომ პირველ რიგში საზღვრები გაემაგრებინა, აღარ შემოსულიყვნენ გადასახადების ასაკრეფად თვითონ მონღოლები, არამედ მას, მეფეს მოეგვარებინა ეს საკითხი. ერთი საუკუნის მანძილზე აღმოსავლეთ საქართველოს დიდებულთა უმრავლესობამ მოახერხა მათთვის დროებით საგანმგებლოდ მინდობილ საერისთავოთა ფეოდალურ მამულებად გადაქცევა. გამთავრებული აზნაურები ყოველმხრივ თავს ავრიდებდნენ სახელმწიფო ხაზინასთან თუ სამხედრო სტრუქტურებთან ნებაყოფლობით უშუალო ურთიერთობას. მხარგრძელები თუ სურამელები თავიანთი პოლიტიკური ძალაუფლების განმაპირობებელ უპირველეს ფაქტორად მონღოლთა ყაენის მიერ ბოძებულ იარლიღებს მიიჩნევდნენ. ამან შეუქმნა მყარი საფუძველი ქართველ წარჩინებულთა და ერისთავთა თავნებობას და ურჩობას ცენტრალური სამეფო ხელისუფლებისადმი. და აი გიორგი ბრწყინვალე ცდილობს აი ამ საკითხის ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტასა და მან კახეთსა და მაშინდელ ჰერეთის ამ პროვინციებს შორის არსებულ ცივის მთაზე სადარბაზოდ მოიწვია ქართველი ერისთავები და როგორც მემატიანე გადმოგვცემს, ურჩნი ეს რომლებიც მის ალოფლებას არ იმორჩილებოდნენ, მათ სასტიკად გაუსწორდა და შეიძლება ითქვას ერთიანად ამოწყვიტა. ამ რიგად გადაწყდა ეს საკითხი საკმაოდ დიდი ხნით, ურჩობის საკითხი საქართველოში. როდესაც გიორგი ბრწყინვალე გამეფდა, კრიზისსა და რეგრესს დაესადგურებინა მსოფლიოში. გიორგი ბრწყინვალემ არათუ ააცილა კრიზისი საქართველოს, არამედ უნებლად მიიყვანა გამარჯვებამდე. კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, მოგიხსენებათ, რომ გიორგი ბრწყინვალეს გამეფების ჯამს საქართველო სამ ნაწილად იყო დაყოფილი და გიორგი ბრწყინვალე მხოლოდ და მხოლოდ ამ ერთი მესამედის აღმოსავლეთ საქართველოს ხელმწიფეთ ეკურთხა. დღის წესრიგში დადგა ამ დროს ასევე დანარჩენი საქართველოს შემოერთების საკითხიც.
პირველ რიგში მან თავისი ყურადღება მიაპყრო დასავლეთ საქართველოს. გიორგი მეფო ეზრახა იმერთაო, ესე იგი წინასწარ მან თადერეგი დაიჭირა დასავლეთ საქართველოში, რის შემდეგაც ის ჯარით გადადის იქ და ბაგრატი შეაფარეს მისმა ერთგულებმა ქუთაისის ციხეში. ნუ ბაგრატი ხედავდა იმას, რომ მას წინამდებობის გაწევის უნარი არ ჰქონდა. გიორგი მეფისადმი მას საკუთარი ქვეშევდომებიც კი არ ემორჩილებოდნენ სათანადოდ. ამიტომ მან შეუთვალა გიორგის, რომ მისთვის მიეცა უნებლობის პირობა და ასევე სარჩო იმერეთში. ხოლო აი ამ პირობით ბაგრატი ჩაბარდა გიორგის და მოსცა მას ყოველი ციხენი და კლიტენიონი. გიორგი მიიღო, შეიწყნარა, პატივსცა და უბოძა მას შორაპნის ერისთავობა. ადგილზე დატოვა შორაპნის ერისთავად და თავისი ძალაუფლება განავრცო ასევე მთლიანად დასავლეთ საქართველოშიც. რაც შეეხება სამხრეთ საქართველოს მესამე ნაწილს, ეს გახდათ სამცხე-საათაბაგო, რომელიც უკვე დიდი ხანია გამოსული იყო საქართველოს მეფის ქვეშევდომობიდან. თავის დროზე ის უშუალოდ მოღოლთა ყაენს ემორჩილებოდა, სამცხის მთავარი აქ ჯაყელები იყვნენ, სამცხის მთავრები. და სხვათა შორის თვითონ გიორგი ბრწყინვალე, ბაბუა იყო ბექა ჯაყელი. როდესაც მისი ბიძა სარგის ჯაყელი გარდაიცვალა, თვითონვე შედის გიორგი ბრწყინვალე სამცხე საათაბაგოში, რომელიც იმ დროს საკმაოდ მოზრდილი სამთავრო იყო, საქართველოს 1/3-ს მოიცავდა და გრძელდებოდა ტაშისკარიდან ვიდრე სპერამდე ზღვისავ. ანუ ეს ნიშნავს, რომ შავ ზღვამდე და მთელს დღევანდელ ტაოკლარჯეთს, აჭარას, სამცხე-ჯავახეთს და უამრავ უზარმაზარ ტერიტორიას მოიცავდა. და ამ თავისი ბიძის გარდაცვალების შემდეგ თვითონვე შედის და დაადგენს იქ სამცხის მთავრად და უბოძებს ათაბაგის ტიტულს თავისივე ბიძაშვილს ყვარყვარეს. და ამრიგად მან შემოიმტკიცა სამცხე საათაბაგოც და ასე აღდგა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა, ერთიანი საქართველო. ამ ღონისძიების შედეგად მეფემ მონღოლებს საქართველოში პოლიტიკური დასაყრდენი მოუსპო. საერისთავოების შემოსავალი და სამხედრო რესურსები სამეფო ხელისუფლების დაქვემდებარებაში გადავიდა. ალაგმა შიდა ქართლში ოსთა თარეში. მოღოლთა ბატონობის პერიოდში სწორედ აი ოსები გადმოდიან ჩრდილოეთ კავკასიიდან, მოედებიან ქართლს და მათ შორის იკავებენ გორის ციხესაც. და მემატიან იმასაც წერს, რომ დაიქმნა მტერობა შორის ქართველთა და ოსთაო, სწორედ ამ დროიდან, მანამდე ესეთი მტრული ურთიერთობა არ ყოფილა. და ეს ქართველი ერისთავები ცდილობენ აქედან ამ ოსების ძალმომერეობის აღკვეთას შიდა ქართლში, თუმცა ამას ვერ ახერხებენ. და აი რადგანაც სწორედ მონღოლების მხარდაჭერით სარგებლობდნენ ისინი. და ეს გიორგი ბრწყინვალე, როდესაც აძლიერებს ქვეყანას, ანთავისუფლებს მონღოლთა ბატონობისაგან და სწორედ მონღოლთა ზურგის საყრდენი მოეშალა კავკასიის გადაღმიდან გადმოსულ ოსებს, მაშინ გიორგი ბრწყინვალე ახერხებს არათუ გორის განთავისუფლებას, მთლიანად საქართველოდან ოსების განდევნას. და ამიტომ აი ვახუშტი წერს და აღმოფრნა ოსნიო და გადავიდა კიდევაც კავკასიათა შინა, ანუ ეს ჩრდილო კავკასიაში, სადაც ჯარი გააგზავნა, სადაც ეს ოსები ძირითადად სამკვიდრო იყო და მოხარკნე ყვნა ეგინიო და ამერიდან ვერღარა აწუხებდნენ ოსნი საქართველოს, იმიტომ რომ გადმოსასვლელი გზები მთლიანად თვისად დაიჭირა, თვისად იფხრნა და ასე გადაწყვიტა მოაგვარა სწორედ ეს საკითხიც. ამიერიდან საქართველოს მეფეს ნომინალურად მაინც კლავაც ემორჩილებოდნენ ოსები, დურძუკ ხუნძნი, ანუ ჩეჩნები, ინგუშები და დაღესტნელები, რანის, ყარაბაღისა და შირვანის მკვიდრნი, ანუ თანამედროვე აზერბაიჯანის მოსახლეობა, არარატის სომხეთი, ანისი, დვინი, შაჰარმენთა სასულთნო კლავაც საქართველოს გავლენის სფეროში რჩებოდა. გიორგი ბრწყინვალის დროს მუსლიმანურ სამყაროში უძლიერესი სახელმწიფოს ეგვიპტის სულთნის განკარგულებით ქართველები ყოველგვარი გადასახადებისაგან გათავისუფლდნენ მუსლიმანურ ქალაქებში მოგზაურობისა და ვაჭრობისას. სულთნის ბრძანებით საქართველოს დაუბრუნდა მანამდე მეჩეთად გადაკეთებული იერუსალიმის ჯვრის მონასტერი და მაცხოვრის საფლავის ტაძრის კლიტენი.
იერუსალიმის თითქმის ყველა ქრისტიანული სალოცავი საქართველოს მფარველობის ქვეშ აღმოჩნდა. ერთ-ერთი პირველი გამოხმაურება მის მეფობაზე რომის პაპის მხრიდან იყო. პირველი წერილი 1321 წლით არის დასახელებული, დათარიღებული, როდესაც რომის პაპი წერს. უკვე გაიგო მან მისი გამეფება, ერთ მეფობა და წერს რომ ქართველთა წინვალე მეფეს გიორგის. და ნუ შემდეგ ის თავის კონფესიალურ რაღაც წინადადებებს თავაზობს, თუმცა საინტერესოა ეს კავშირები, იმიტომ რომ შემდეგ 1329 წელს უკვე რომის პაპმა საჭირო ჩათვალა მცირე აზიის ერთ-ერთი ცენტრალური კათოლიკური მისიის იზმირის, ანუ ძველი სმირნის საეპისკოპოსო ცენტრის თბილისში გადმოტანა. ამის გარდა აქვე შემიძლია გითხრათ, რომ არსებობდა თურმე ამ დროს კათოლიკური ცენტრი სოხუმშიც და ძალიან საინტერესო წერილი არსებობს 1330 წელს ლათინურ ენაზე შედგენილი წერილი, რომელსაც სხუმის სებასტოპოლისის ეპისკოპოსი გზავნის არქიეპისკოპოს კენტერბერის არქიეპისკოპოსთან და წერს ქვემო საქართველოს სამეფოს ქალაქ სებასტოპოლში ვარ დანიშნულიო. ერთი საინტერესო და უაღრესად საყურადღებო წერილი, რომელიც გიორგი ბრწყინვალეს გაგზავნია საფრანგეთის მეფის ფილიპე მე-6-ე ვალუასთვის, რომელსაც თანაც ჰქონია მიმოწერა ახალი ჯვაროსნული ლაშქრობის ორგანიზების შესახებ. ეს ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ეს არის წერილი დათარიღებული 1322-33 წლებით და აქედან ჩანს ის, რომ სწორედ ამ დროს უკვე გიორგი დამოუკიდებელია და თავისუფლად შეუძლია რაღაც გარკვეული ნაწილი ჯარისა გამოიყვანოს თუნდაც აი ამ ჯვაროსნული ლაშქრობისთვის. ეგვიპტის სულთანის დაინტერესებული იყო ასევე მოგოლების წინააღმდეგ საქართველოს ძლევამოსილი მეფის გიორგი ბრწყინვალესთან ამ პოლიტიკური ურთიერთობით და ბუნებრივია ამ ორმხრივმა დაინტერესებამ გამოიწვია ის, რომ ამ ორმხრივ სახელმწიფო შორის დამყარდა საკმაოდ მჭიდრო დიპლომატიური ურთიერთობა და ესეთი კეთილგანწყობის გამოხატულება ეგვიპტის სულთნისა გიორგი მეფისადმი იყო ისიც, რომ მან გადასცა ქართველებს როგორც მემატიანე გეუბნება კლიტენი იერუსალიმისანი, ანუ ქართველებს მიცა უფლება, რომ კლავ დაუფლებოდნენ საკუთარ ეკლესია მონასტრებს და ჩვენამდე მოღწეული არის სწორედ ეგვიპტის სულთნის ეს წერილი, რამდენად დიდებულად იხსენიებს ის გიორგი მეფეს და ამ ხელა მნიშვნელობას ანიჭებს სწორედ მასთან პოლიტიკურ ურთიერთობას. ბუნებრივია ამ დროს უკვე დღის წესრიგში გება ტრაპიზონის იმპერიასთან ურთიერთობის საკითხი. როგორც ჩანს, ქართველები ძალიან ააქტიურებენ პოლიტიკას ტრაპიზონის იმპერიის მიმართ და ალბათ ამის გამოხატულებათ უნდა მივიჩნიოთ ჩვენ სწორედ ეს დაპირისპირება ტახტისათვის ბრძოლაში ტრაპიზონის იმპერიაში იმის შედეგი, როდესაც ალექსი კომნენოსის ასული ანა მიდის საქართველოში და აქედან ქართველთა ჯარით ბრუნდება ტრაპიზონის იმპერიაში და თავად გადააყენებს იქ დედოფალ ირინეს და თავად მოდის ხელისუფლებაში ტრაპიზონის იმპერიის, რომელიც აშკარად პროქართული ორიენტაციის გამარჯვებას მოასწავებს. ამ ყოველივეს გიორგი ილხანთა სამეფოსთან მჭიდრო კონტაქტის პირობებში ახორციელებდა. მეტიც, ამ პერიოდში ის ძვენს უგზავნიდა თითქმის დაშლილ ილხანთა სახელმწიფოს. საქმე ის არის, რომ ხშირად უმჯობესია ფულით მოისყიდო ბარბაროსები, ვიდრე გაცილებით ძვირი დაგიჯდეს მათი ავაზაკური თარეშის მოგერიება და მათთან მრავალწლიანი ომების წარმოება. მაგალითად, მე-6 საუკუნეში ველურ ავარებს ხარკს უხდიდა აია სოფია სამგები იუსტინიანე. არადა ამ დროს ბიზანტია ესპანეთის სანაპიროდან ევფრატამდე იყო გადაჭიმული. პირველ საუკუნეში რომის იმპერატორმა ცხეთაში იბერიის მეფეს კედელი აუშენა და ქართველების გულის მოსაგებად დიდი ხნით გამორიცხა აბრეშუმის გზის დარბევის საფრთხე. ზოგიერთი მოსაზრებით მოჭრა საკუთარ გიორგაული თეთრი, მაგრამ უფრო მეტად ამ დროს გავრცელებულია მაინც მონღოლთა მემკვიდრეების სახელებით მოჭრილი მონეტები, რაც იწვევს გაკვირვებას, რომ თუ დამოუკიდებელი იყო, რატო აწერდა იმ ყაენების, რომლებიც ფაქტიურად მარიონეტები იყვნენ. აბუსაიდის შემდეგ ეს იყვნენ მხოლოდ სახელისთვის დასმული ერთ-ერთი ქალიც კი იყო, რომელიც არფის არ წარმოადგენდა საერთოდ, მაგრამ მათი სახელებიც ქართულ თბილისში მოჭრილ მონეტებზე ასახულია. ეს მხოლოდ ერთი რამ შეიძლება აიხსნას, იმიტომ რომ გიორგი ძალიან კარგად იცოდა, რომ
რეალური დამოუკიდებლო ერთია და ეკონომიკური სივრციდან ამოვარდნა, შეუძლებელია მაშინვე მოხდეს და შეიძლება მიზანშეწონილიც არ იყოს. ამიტომ აწერდა იმ რაც არაფერს არ უშლიდა ხელს იმ მარიონეტებს, ეს ამოვნებოდა და აწერდა მათ სახელებს, მაგრამ ეს აშკარად იმისთვის იყო, რომ მთელ საქართველოს გარდა, მთელ მახლობელ აღმოსავლეთში გავრცელებული იყო ეს მონეტები და ამას პირდაპირ მიგვითითებს ცნობილი სპარსელი ისტორიკოსი, ძალიან დიდი ისტორიკოსი მონღოლების კარზე და ყაზანყაენის უერთგულესი ვეზირი რაშიდ ად-დინი. ის ამბობს, ქართველებიც კი, რომლებიც არ ცნობენ მონღოლთა ხელისუფლებას, რომ იძულებული აღიაროს, ეს ჯერ გიორგი ბრწყინვალემდე ამბობს, იძულებული არიან მოჭრან მათი სახელით მონეტებიო. ასე რომ აი ეს ახსნა იმისი, რატომ არის ეს მარიონეტი ყაენების სახელები გიორგის დროინდელ მონეტებზე. მავანთ გონიათ ხმალი მხოლოდ იმიტომ ილესება, რომ სისხლი დაიღვაროს. არადა გიორგი ბრწყინვალის მაგალითი გვიჩვენებს, რომ ხმალი ნალესი მშვიდობისა და უსისხლოდ მოპოვებული გამარჯვების უპირველესი საფუძველია. ცაიშის ხუროთმოძღვრული კომპლექსი ამ დროს აშენებული გიორგის პერიოდში, ამ დროს არის აღდგენილი სვეტიცხოველი, იმიტომ რომ მე-13 მიწურულში დაინგრა ის ნაწილობრივ მიწისძვრის, ძალიან ძლიერი მიწისძვრის შემდეგ სამთავროს გუმბათი, ნუ მართალია ისეთივე ხარისხის არ არის ამ დროინდელი აღდგენილი ნაწილები როგორც მე-12-მე-13-ის, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში საჭირო იყო აღდგენა და იმ ეპოქის შესაბამისად აღადგინა. ასევე მის დროს არის აშენებული, ეს ნამდვილად ვიცით, რომ უკვე გიორგის მოლარეთ უხუცესის აშენებულია სოფელ დაბის პატარა ძალიან კოხთა ეკლესია. ასევე ხდებოდა ხელნაწერების გადაწერა, ჭედურების ძეგლების შექმნაც, თქვათ იგივე ბექაჯაყელმა, ანჩის ხატის ცნობილი ხატის შიდა კარედები მოაჭედინა და მასზე აღნიშნულია, რომ ეს ბექაჯაყელის მოაჭედულია და ასე შემდეგ. ვახუშტის ცნობით გიორგიმ საეკლესიო კრებაც მოიწვია და გადააყენა უღირსნი. მან შექმნა სპეციალური სამართლის წიგნი, იზრუნა უკვე სამართალზეც ქართველების, არა მარტო საერთო საქართველოში, ალბათ ძველი ისევ კანონები მოქმედებდნენ, მაგრამ ბექა აღბუღას სამართალი შექმნა სამხრეთ საქართველოსთვის, სამცხე სათაბაგოსთვის და თიულეთი, აღმოსავლეთ საქართველოს თიულეთი ფაქტიურად დარჩენილი იყო კანონს გარეშე და გიორგი სპეციალურად მათთვის შექმნა ეგრეთ წოდებული, გიორგი ბრწყინვალემ ეგრეთ წოდებული ძეგლის დება, რომელიც იგულისხმება, რომ სადღაც 1720-იან წლებში, 35 წელს, 1825 წელს უნდა შეედგინა მას მთიულებისათვის, აღმოსავლეთ საქართველოს მთიულებისათვის. შესავალი ძალიან საინტერესოა პრეამბულა ამ ძეგლის, ნუ ეს არის უბრალოდ საკანონმდებლო ძეგლი, სადაც პირდაპირ არის დაწესებული, ნუ რა დანაშაულისთვის, რა და სასჯელია, რამდენი სისხლია დაწესებული. სისხლი ერქვა იმ გადასახადს და ამიტომ არის სისხლის სამართალი, ჩვენთან შემოსული ეს ტერმინი. და შესავალში ამბობს, რომ მე, ესე იგი, მოვიცალე ახლა მთიულებისთვის, რადგან ახამდე სხვის ჟამისა შემოსრულობის გამო არ ეცალა არავის მთიულებისთვის. აქ პირდაპირ გვეუბნება სხვის ჟამის შემოსრულობა, ესე იგი მონღოლები იყვნენ ახამდე, უდა ახლა აღარ არის იმათი ჟამი. გიორგი ბრწყინვალის არმიის ძლიერება ისე აღიარა მსოფლიომ, რომ არმიას, რამდენადაც ვიცით, არც ერთი გენერალური ბრძოლის გამართვა არ მოუწია. არც ერთხელ არ მოუხდა გარეშემტრის ურდოების შემოსევის მოგერიება. თუ არ ჩავთვლით მონღოლთა ეპიზოდულ წვრილ-წვრილ შემოსევებს. არც ერთხელ არ ულაშქრია მუსულმანთა წინააღმდეგ და მაინც გაშლილი დროშებითა და ზარზე იმით შებრძანდებოდნენ ზღაპრულ რაშებზე ამხედრებული ზღაპრული გმირები დიდებულ იერუსალიმში. გიორგი ბრწყინვალე დიადი და ძლევამოსილი საქართველოს ისტორიის უკანასკნელი ფურცელია და ამავდროულად გზადახიდია მომავალი მკვდრეთით აღმდგარი ივერიის უძლეველი კოდოლებისკენ. გიორგი ბრწყინვალის გარდაცვალების შესახებ ასევე ერთადერთი ცნობა მოგვეპოვება, რომ წელთან დაკავშირებით, ესეც ვახუშტი გვეუბნება ამას, ამ წელსაც ვახუშტი გვაუწყებს და ის ამბობს, რომ გიორგი გარდაიცვალა 1346 წელს და რომ ეს თარიღი მან მონახა ასევე იმ ძველ გელათურ ქრონიკონებში, რომელშიც ნახა მისი გამეფების წელი. არ არის გამორიცხული, რომ შავი ჭირის სხვერპლი გახდა, იმიტომ რომ 1346-48 წლებში საქართველოში მძინვარებდა ისე როგორც მთელს მაშინდელ მსოფლიოში საშინელი შავი ჭირის ეპიდემია. გავრცელდა 1346 წელს, შავი ჭირი შუა აზიიდან შემოიტანეს ყირიმში ვაჭრებმა
და ყირიმიდან მოედო კავკასიას და მთელ მსოფლიოს. ასე რომ აი ეს პერიოდი არის ერთ-ერთი უმძიმეს პირველი პანდემია მსოფლიო დაავადების, აი ეს შავი ჭირი და ასე რომ შევაჯამოთ მისი მეფობა, უნდა ითქვას რომ იმ მცირე ცნობების მიხედვითაც კი რაც ჩვენ გვაქვს, ის ნამდვილად იყო ისეთი მეფე, რომელმაც შეუხამა ძალა კანონს, შეუხამა გამჭრიახობა ომს და ამიტომ ამბობს ბრძოლას და ამიტომ ამბობს ვახუშტი, რომ სადაც ხამდა სიბრძნე გონიერებითა და სადაც ხამდა ბრძოლით გააერთიანა საქართველო, ვითარც აღმაშენებელმანო. წყინვალე ერთადერთი მეფეა საქართველოს ისტორიაში, რომელსაც არ გონა ქართველმა ხალხმა ასეთი შეფასება. შეიძლება რა თქმა უნდა ხაზგასმით ითქვას, რომ სწორედ აი საქართველოს ისტორია მოვიდა ჩვენამდე აი ასეთი ადამიანების მეშვეობით, მათ თავისი მხრებით მოიტანეს საქართველო ჩვენამდე. მართლაც აი ამ დიდი პიროვნების როლი იმაშია, რომ მან მოაბრუნა ერთმა ადამიანმა შეძლო ისტორიის ცვლილების შემობრუნება. მონღოლთა იმპერიის გამოცდილება, უარყოფითი გამოცდილება, აი ერთმანეთის წაკიდება, ნაწილი ესე იგი საქართველოს მეთაურების თავისთან დაბარება, ზოგს თავზე ხელის გადასმა, დასაჩუქრება და ზოგისგან პირიქით უკიდურესი მორჩილების აღიარება და მათი მუქარა დასჯის, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მონღოლების შემდეგ გადაიღო სხვა იმპერიებმა და იმ იმპერიამ, რომელიც დღესაც არსებობს და ძალიან ბევრი მსგავსება მათ შორის ტიპოლოგიურათაც არსობრივათაც და სამწუხაროდ ჩვენ არ უნდა მოვექცეთ იმ იმპერიის გავლენაში და ის ვერ უნდა ამოვიცნოთ მისი ზრახვები, რომელიც ეტაპიც უკვე გავიარეთ გიორგი ცხინვალის დროს. საქართველოს მეფემ საგარეო პოლიტიკაში უშეცდომო დიპლომატიის გამოყენებითა და ქვეყნის შიგნით მართლმსაჯულების შენებით ის ნიშა იპოვა იავარქმნილი საქართველოსთვის, რითაც უფლისნებით თითქმის უსისხლოდ საქართველოს დავით აღმაშენებლის სახელმწიფო სტატუსი დაუბრუნა.